დაადებს თუ არა პრეზიდენტი ვეტოს მაუწყებლობის შესახებ კანონ პროექტს. ამას პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი ჯერჯერობით ვერ აკონკრეტებს. როგორც ანა ნაცვლიშვილმა ჟურნალისტებს კოალიციის მედიის ადვოკატირებისთვის წევრ ორგანიზაციებთან შეხვედრის შემდეგ განუცხადა, 15 იანვარი არის ის თარიღი, როდესაც პრეზიდენტი მიიღებს და გამოაცხადებს გადაწყვეტილებას კანონთან დაკავშირებით. საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით მიღებული საკანონმდებლო ცვლილებებით, რაზეც კერძო ტელევიზიები პრეზიდენტისგან ვეტოს გამოყენებას ითხოვენ, საზოგადოებრივ მაუწყებელს უფლებამოსილება უფართოვდება და შეეძლება ბიუჯეტიდან მიღებული ასიგნებები დამწყები სტარტაპების წახალისების ხელშეწყობაზე მიმართოს. ამასთან საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში დასაშვები ხდება კომერციული რეკლამის განთავსება სამუშაო დღეებში. ძირითადად არის სამი საკითხი, რომელზეც ჩვენ ფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა იყოს, არ უნდა იყოს ეს კანონი ამ ფორმით მიღებული. ეს გახლავთ შესყიდვების საერთო სისტემიდან გასვლა, როდესაც მაუწყებელს ექნება შესაძლებლობა, რომ გადაცემები და ამასთან დაკავშირებული მომსახურებები შეისყიდოს საერთო ერთიანი სისტემის გარეშე და დაიშვას გამონაკლისი მისთვის. ასევე მეორე საკითხი არის რეკლამა და უფლება, რომ მან კომერციული რეკლამა და შემოსავალი ვალი გაზარდოს და მესამე გახავს სტარტაპების საკითხი, რომელიც სრულიად გუნდოვანია დღემდე. პარლამენტშიც კი აბსოლუტურად განსხვავებული მდგომარეობა. ეს არის პირველი კანონპროექტი, რომელზეც ოცნების აზრი ძალიან მკვეთრად გაიყო. საზოგადოებრივმა მაუწყებლებმა მოახერხა ის, რომ ოცნება გაყო ასე მკვეთრად. იცით, რომ დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა მხარი არ დაუჭირა ამ კანონპროექტს. ეს არის კომიტეტი, რომელიც იყო წამყვანი კომიტეტი. საერთოდ ალოგიკური პროცესი იყო კანონშემოქმედებით, იმიტომ რომ წამყვანი კომიტეტის აზრი არ გაითვალისწინა პარლამენტმა. ამიტომ ფიქრობ, რომ უბრალოდ პარლამენტარების გარკვეულ ნაწილს არ ქონდა დრო დეტალურად გარკვეულიყო, რა საფრთხეების შემცველია ეს კანონპროექტი. შესაბამისად, თუ არ იქნება ხელმოწერილი კანონპროექტი, ფიქრობ, რომ უმრავლესობას ექნება მეტი დრო უკეთესად გაერკვეს. ჩვენი კანონდაბლობის თანახმად 15 იანვარი არის ის თარიღი, როდესაც პრეზიდენტი მიიღებს და გამოაცხადებს გადაწყვეტილებას კანონთან დაკავშირებით. ახლა მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, ამ სამუშაო პროცესის შემადგენელი ნაწილი იყო შეხვედრა მედია კოალიციასთან, მათ გამოხატეს ეს სრული და ბუნებრივია ჩვენ ღია ვართ, როგორც ასევე სხვა საზოგადოებრივ ჯგუფებთან, სხვა დაინტერესებულ უწყებებთან შეხვედრისთვის. ასე რომ თუ იქნება ასევე დამატებითი ინტერესი სხვა ჯგუფებში ამ თუ სხვა კანონთან მიმართებაში, რა თქმა უნდა ღია ვართ, რომ მსგავსი შეხვედრები სამუშაო პროცესის ფარგლებში გავმართოთ.